Ჩვენ გვინდა რომ 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის გამოვავლინოთ აქტიური, ძლიერი, თავისი საქმის პროფესიონალი ქალბატონები, ისინი იყვნენ ქალი კანდიდატები, რომლებიც მოვლენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მიიღებენ ისეთ გადაწყვეტილებას, როდესაც ჩვენი ცხოვრება იქნება შემდგარი, სტაბილური და მიმართული დემოკრატიულ ღირებულებებსა და ფასეულებებზე. მაგრამ მარტო ქალების მოყვანა ეს არაფერი არ არის, თუ საზოგადოება არ იქნება ამისთვის მზად. ძალიან მნიშვნელოვნად და დროულად მიმაჩნია იმაზე ზრუნვა, რომ ქალი უფრო იყოს აქტიური საზოგადოებაში, უფრო მეტი პრობლემების გადაწყვეტაში შეეძლოს. იცით, ერთი შეხედვის თითქოს არაკლია, როცა ვიკრიბებით და უშუალოდ ათფირებზე, შეხვედრებზე ძალიან ბევრი ქალი იყრის თავს, მაგრამ ძირითადად განათლების სფეროში უფრო პედაგოგები არიან ესენი და ისე მნიშვნელოვან და წამყვან თანამდებობებზე სტატისტიკაც აშვენებს, რომ ძალიან ცოტანი ვართ სამწუხაროდ.